მათთვის, ვინც საქართველოს ეროვნულ განმათავისუფლებელი მოძრაობის ისტორიას იცნობს, ლიზიკო ელისაბედ ქავთარაძის სახელი კარგად არის ცნობილი. ქართველი დისიდენტი ქალი, რომელმაც სრულიად ახალგაზრდამ დაიწყო ბრძოლა საქართველოს დამოუკიდებლობისთვის და სამშობლოს სიყვარულისთვის დასჯილმა 28 წელი გადასახლებაში, გულაგში, უმკაცრეს პირობებში გაატარა, თუმცა სულით არც თვითონ დაცემულა არასოდეს და არც სხვას აძლევდა ამის საშუალებას. 1905 წელს ქაი ხოსრო ქავთარაძის, თბილისის არქივის ხელმძღვანელის და ილია ჭავჭავაძის დამკრძალავი კომისიის თავმჯდომარის, სამშობლოსთვის თავდადებული ქართველის ოჯახში დაბადებულა. მისმა ბავშვობამ წმინდა ილია მართლის სახლში განვლო ჩუბინაშვილის ქუჩაზე. მათ ნაგვალევზე იზრდებოდა. სამშობლომისთვის ყველაფერი იყო და როგორც კი მას განსაცდელი დაუდგა, წუთითაც არ უფიქრია. პირველივე დღეებიდან ჩაება ეროვნულ განმათავისუფლებელ ბრძოლაში, რომელსაც საქართველოს დამოუკიდებლობა უნდა მოეპოვებინა. აქტიურად მონაწილეობდა 1924 წლის ეჯანყებაში. ამ დღიდან მოყოლებული ის უკვე ბოლშევიკური სახელმწიფოს მტრად შეირაცხა, თუმცა ჯერ კიდევ ახერხებდა მოქმედებას და საკმაოდ მოხერხებულადაც. ეს ცნობილი ამბავია დიახის მაშინ 19 წლის იყო, როდესაც ფილიპე უნდოდა შესვლა და პროკლამაციების გადმოყრა. ეს იყო 23-ში თუ 21 წელში, 22 წელში დაახლოებით ასე აღწერილი აქვს, როგორ ესე იგი უნდოდა შესვლა. იქ ორჟონიკიძის გამოსვლა იყო და ვერ შევიდა, იმიტომ რომ არ შეუძლეს, არ ჰქონდა საშვი და მივიდა ფილიპე მახარაძესთან, სთხოვა რომ უნდა რომ დაესროს და ნახოს ეს ბოლშევიკური ზეიმი და არ აქვს საშვი. და ფილიპე მახარაძემ ის შეიყვანა თავისი ჩანთით, სადაც მას ფაქტიურად პროკლამაციები ჰქონდა მომზადებული და რო შევიდა ოპერის თეატრში, მან ეს ძალიან წარმატებით ჩაატარა ეს აქცია, რომ გადმოყარა ეს პროკლამაციები და თავისი დავალება, ესე იგი სახელოვნად შეასრულა. 26 მაისი ახლოვდებოდა. ლიზიკო სტენოგრაფი საკუთარი ფულით შეუძენია, თუმცა დანადგარის ტრანსპორტირებისთვის სახსარი აღარ იყო. უნივერსიტეტის პირველ კორპუსთან თურმე სოლიდურად ჩაცმული მამაკაცი მდგარა. ლიზიკო გაბედულად მიახლოვებია და მისთვის ფული ოთხოვნია. უცნობს ფული გულის ჯიბიდან ამოუღია და დაუცვრილად გაუწვდია პატარა გოგოსთვის. მარტოს დაუბეჭდავს ფურცლები და პროკლამაციები პირველად ოპერისა და ბალეტის თეატრის იარუსიდან პარდერში 26 მაისს გადაუყრია. შემდეგ კი ადირებული დერეფანში გაქცეულა. მამაკაცი მიახლოვებია და უყვებია და უნუგეშებია. უგეშინია პატარა, ჩვენ გავიმარჯვებთ. ეს კაცი გრიგოლ რობაქიძე გახლდათ. თავისი სიცოცხლის ბოლო წუთამდე, მის დაბადების დღეს, როგორც მან დაიბარა, სანთელს უნთებდა ხოლმე მცხეთაში. მერე ჩემი შვილი რუსიკო აკეთებდა, ანა წავიდოდა ამერიკაში. გადაასახლეს ის 1928 წელს და მოხდა ეს, ასე მოხდა გადაფისი დაჭერა შეზდგა სოხუმში. იყო ასეთი გერმანელი სპირო, რომელთანაც ის თქოს დამეგობრდა, ეს აღმოჩნდა კგბ-ს აგენტი და მან დაასფინა ლიზიკო და დაიჭირეს 28 წელს. 28 წელს შესთავაზეს ლიზიკოს საქართველოდან წასვლა, იმიტომ რომ იმ პერიოდში იშორებდნენ დისიდენტებს და ყოველთვის ეს გზა გასწილი იყო და ლიზიკოსაც შესთავაზეს, როგორც ხვებს, წასულიყო საქართველოდან დაეტოვა სამშობლო, მაგრამ მან იგივე გაიმეორა, რაც თავის დროზე თქვა ბარო მაღაშვილმა, რომ სადაც ცრემლი და სისხლი ჩემი თანამემამულების იყრება, მეც იქ უნდა ვიყო და ამიტომ ლიზიკო ასე თქვათ უარი განაცხადა წასვლაზე უცხოეთში და იქ თქვათ ბედნიერ ცხოვრებაზე. Ну, პირველი გადასახლება, როდესაც 28 წელს დაიჭირეს, ლიზიკო იყო 23 წლის და დაბადებული 25 წელს, 1905 წელს 23 წლის ქალბატონი იყო, ბრწყინვალე იურისტი უკვე, იურისტი, ეკონომისტი, მაშინ ასეთი ფაკულტეტი არსებობდა, ლუარსა ანდრონიკაშვილის და ივანე ჯავახიშვილის საყვარელი მოწაფე იყო. რასაკვირველია, ის იბრძოდა საქართველოს დამოუკიდებლობისთვის და ამიტომ თავისი თავი უანგაროდ გადადო ამ ქვეყნისათვის. გადასახლება იყო კალპაშოვოში. კალპაშოვა იყო შორს ძალიან ციმბირში, ეს არის ობის ეს ნაწილი, ნაპირი უпроსორეთ. ესე იგი, ეს იყო ველური ტაიგა, ყოღოვებით სავსე, სადაც გადასახლებული იყო არა მარტო ქართველი დესენტები, არავეთ სხვადასხვა ჯულის და მათ შორის იყო კულაკების ძალიან დიდი ნაწილი რუსეთიდან გადაყრილი აი ამ ველურ ტაიგაზე. იქ მისვლა, მაშინ ჩასვლა იქ წარმოუდგენელია და დღესაც ძალიან ძნელია ეს კალპაშოვაში მიგნება. ან წყლით უნდა იმოძრაო, ან კიდე
დაძაღლებში შემული მარხილებით და ციგებით. Და აი ასეთ სიშორეში იმ დროს 1928 წელს დედა გადასახლებული იქნა და მიუხედავად ასეთი სიძნელეებისა და სხვადასხვა რჯულის და სხვადასხვა პარტიის მიმართულების იქ იყვნენ გადასახლებულები, დედა ჩემი იყო უცვლელი არბიტრი აი ამ პარტიულ ასე თქვა კოლეგებს შორის. იქ გაატარა მან დაახლოებით 3 წელიწადი. შემდეგ ის გაანთავისუფლეს, მაგრამ გადაიყვანეს სხვა გადასახლებაში, ეს ვორონეში გადაიყვანეს. იქ სხვათაშორის დაახლებული იყო გრიგოლ რქეფანიძესთან, რომელსაც ძალიან დიდ პატივსაც სცემდა, ეს იყო ძალიან ცნობილი პოლიტიკოსი და ლიზიკო ძალიან დიდ პატივსაც სცემდა მას. Ну, იქ საშიდელ პირობებში აღმოჩნდა ლიზიკო, იმიტომ რომ ეს პერიოდი ემთხვევა 36 წელს, 35 წელს და მაშინ შიმშილიანობა იყო და მოხდა უხდებოდათ მას და მის მეგობარს ვერა ასათიანს არაჩვეულებრივ ქალბატონს, რომელიც მერე სამწუხაროდ დახვრიტეს 31 წელს. ესენი დილას გამოდიოდნენ და სხვებთან ერთად ბავშვებს ქუჩაში, ესე იგი მკვდარ ბავშვებს აგროვებდნენ. აი ასეთ პირობებში იყო მისი ცხოვრება 36 წელს. 36 წელს ლიზიკო გაანთავისუფლეს რამოდენიმე 2 წლით დაახლოებით. Да фактиурат ეს განთავისუფლება იყო ძალიან ну შეიძლება ითქვას განთავისუფლება კი არ იყო სუ ყურადღების ქვეშ და ჩეკას ზედამხელობის ქვეშ იყო და ლიზიკო ასე წესო სადაც სამუშაო იყო იქ პასპორტს არ აძლევდნენ და სადაც პასპორტს აძლევდნენ იქ სამუშაო არ ქონდა მას 1940 წლის 15 მაისს კვლავ შეიპყრეს შემდეგი მეორე ტალღა ესე დაპატიმრების ლიზიკო შეეხო 1940 წელს როდესაც მე 3 წლის უნდა გამხდარიყავი და ეს დაპატიმრება მე კარგად მახსოვს ჩვენ სოლოლაკში ცხოვრობდით თქვენიც ალბათ რომ ბაბუაჩემი იყო ილია ჯავჯავაძის დაუძალავი კომისიის წევრი და მე ამის შემდეგ მისი სახლი, რომელიც დღეს ჩუბინაშვილის ქუჩაზე არის, გადაცა ჩემს ბაბუას, ჩემს პაპას, ქაიხოს როკავთარაძეს და მთელი ეს არქივი ქონდა მას იქ, ასე ვთქვათ, დაბინავებული ილია ჯავჯავაძეს. მაგრამ იქიდან ჩვენები გადმოვიდნენ მე სოლოლაქში, სადაც მე დავიბადე და სადაც მოვიდნენ შეკას, ასე ვთქვათ, რაინდები, გაჩხიკეს მთელი სახლი და ყველაფერი ეს წიგნები და დოკუმენტები წაიღეს. გულახდილად ვაცხადებ, მერწმენით კომუნისტი არ ყოფილვარ და არც ვარ. შენს თავს კარგახანია ავგრძალე ყოველგვარ პოლიტიკურ საკითხზე ლაპარაკი. წერს ლიზიკო ქავთარაძე. თუმცა ჯალათებს გეგმა შესასრულებელი ჰქონდათ. ჯერ აწამეს და შემდეგ გადაასახლეს. საერთოდ არავითარი მიზეზი არ ჰქონდათ. სპეციალურად ანადგურებდნენ ინტელიგენციას და ჩვენს ასე ვთქვათ, ყველაზე უფრო გამორჩეულ ხალხს. იმ პერიოდში ლიზიკო უკვე აღარ მოქმედებდა და არავითარი საფუძველი დაპატიმრების არ ქონდათ, მაგრამ მაგას არ ქონდა გადამწყვეტი მნიშვნელობა. აი ეს გოგლიძე, კრიმიანი, ბაღჩოვ-ქობულოვი სპეციალ ბერიას ხელმძღვანელობით ქმნიდნენ საქმეებს და ამ საქმეების შედეგად ხრედნა რიზიკოსაც ქონდა სასიკვდილო დახვრეტა მისჯილი, მაგრამ რაღაცა საშუალებებით გადარჩა, შემთხვევით გადარჩა. აი რომ ჩვენ დავშორდით ერთმანეთს, მეორე თუ მესამე დღეს უკვე მე აღარ მახსოვს, დედამ წამიყვანა ორთაჭალის ციხეში და მახსოვს, ეხლა შემაფალე თვალებმა დააფიქსირა, რომ გამოვიდა პატარა ტანის ქალი იყო ლიზიკო და თქვა ამღამეს მაწამესო. და რაში იყო მისი წამება, მე მერე გავიგე, ესე იგი, რომ წაიყვანეს ჩვენგან მეორე თუ იმავე დღეს, მე უკვე ეს აღარ ვიცი, ესე იგი გამოუძახია ავქსენტია რაფავას და უთქვია რომ თქვენ ვის ხდებოდით და ის ხდებოდა თავის მეგობარს ხურციძეს, მარტინ ხურციძეს ის არაფერი ასე თქვა ანტისაბჭოურ მოქმედებას ისინი არ აწარმოებდნენ. ხო და მიუხედავად ამისა ჩვენ ყველაფერი ვიცით უპასუხო ამ ავქსენტი პაპა რაფავამ და დედა ჩემი ღამე გამოიძახეს. სხვათა შორის ქალებმა უთხეს თბილად შეიცვა, იმიტომ რომ ცემდნენ და ცემდნენ ღამე და ცემეს ლიზიკოც, ცემეს მათრახით რომლის წვერე ბოლოებში იყო რკინის ბურთულები მოთავსებული და ამას აღწერს რაღაც საშიშელება სხვათა შორის აი ამ ფირფიტაზედაც არის ეს ყველაფერი დაფიქსირებული და ისეთი ძლიერი ქალი იყო რომ ოდესაც პირდაპირ ეს იყო გეგონებოდოთ რომ თელ ჯარს ესე იგი აპარტახებდნენ და ცემდნენ ასე წერს თავის მოგონებაში ძალიან საინტერესო და ლამაზად აღწერს იმიტომ რომ ენა ძალიან კარგად ფლობდა ლიზიკო და მიუხედავად ამ ცემისა მე უთხრა ამ რაფავას უთხრა როგორ მეწოდები თქვენო და ნუ ასე მდგომარეობაში ის ჩამოვიდა თავის საკანში სადაც პატარა
ძალიან მორჩილ საგანში, რომელიც 8-10 მეტრი იყო, 30 ქალი იყო, რომელსაც დაჯდომის საშუალებაც კი არ ჰქონდათ. გადაასახლეს ყაზახეთში, აკმოლისკში. თითქოს მხოლოდ 8 წელით, მაგრამ ეს 8 წელი 16 წლად იქცა. დადგა საკითხი მისი გასახლებისა და ის გაასახლეს შუა აზიაში. ჩვენ ესე იგი ყველაფერი გავყიდეთ, რისი გაყიდვათ შეიძლება და ერთი ოთახიც გავყიდეთ. ლიზიკოსთვის ყველაფერი თბილი იშოვეს, ჩემმა მშობლებმა, ბებიამ განსაკუთრებით და ჩემმა დედამ და ლიზიკო ასე თქვათ შემოსეს და გაგზავნეს ესე იგი გადასახლებაში, მაგრამ ჩვენ არ ვიცოდით. ობის შუა რიცხვები იქნებოდა და დაახლოებით 52-53 წელში გავიგეთ მისი ადგილი. ეს იყო აკმოლინსკი, აკმოლინსკი ლაგერ იზმენიკევ ჟონ როდინი, ასე ქვია, ალჟირი ერქვა. და იქ გზავნედით ხოლმე აი ამ პატარა ყუთებს, რომელიც სხვათაშორის გახსნილი და გაქურდული ჩადიოდა იქ. აი იქ შეხვდა ძალიან საინტერესო ხალხს, სხვათაშორის იქ შეხვდა კირა ვაჩნაძეს, შეხვდა ცეცილია კინს. ეს ცეცილია კინს ძალიან საინტერესო პიროვნება იყო, მისი ქმარი იყო ყოფილი კომუნისტი ვიქტორ კინ. პროს საბჭოურად განწყობილი იყო ეს ქალი, იმიტომ რომ იყო საქმეთა მინისტრის, ესე იგი უცხო საქმეთა მინისტრის ლიტვინოვის რეფერენტი იყო, ბრწყინვალედ ფლობდა რამოდენიმე ევროპეულ ენას, მათ შორის იტალიურს, და დედაჩი მის გავლენის ქვეშ ცოტა მისი მსოფხედველობა მოტრიალდა უფრო სხვა მხარეს, აი თქვა თვითონ ლიზიკო იყო განწყობილი. ეს ქალი იყო ლიზიკოსთან ერთ კამერაში და 1948 წელს გაანთავისუფლეს და მას არ ჰქონდა არსადო ცხოვრების უფლება დიდ ქალაქებში და ცხოვრობდა ჩვენთან თბილისში, ჩამოვიდა და ჩვენთან სოლოლაკში ცხოვრობდა და ეს ქალბატონი და კიდე სხვა ქალბატონები ადრე გაანთავისუფლეს 48 წელს, ლიზიკოს კი მიუსაჯეს მარადიული სამუდამო გადასახლება კოკჩეტავში, ესე იგი ისევე ყაზახეთში, მაგრამ სამუდამო გადასახლება მიუსაჯეს მას ქალაქ კოკჩეტავში და იქ უნდა ყოფილიყო მთელი თავის ცხოვრების, დარჩენილი ცხოვრების განმავლობაში. თუმცა ამ წლებში ფარხმალი არც თვითონ დაუყრია და არც მის მონადრებულ დედას და დას. ლუხა ქავთარაძემ უდიდესი წვალების მიუხედავად შორეულ გადასახლებაში მყოფ შვილს ჩააკითხა. უკან არ დაიხია, დაბრუნდა და ლიზიკოს გასათავისუფლებლად ბრძოლა განაგრძო. თუმცა შვილის ნახვა არ ეწერა. ძიმესენით დაავადებული ლუხა ქავთარაძე 1955 წელს გარდაიცვალა. დაწერა ეს წიგნი შორენა მურუსიძემ, საბჭოთა ტერორი, ასე ქვია, და იქ არის სწორედ დედაჩემის და ბაჩები ბაბების წერილი, რომელიც სთხოვს ჩეკას უფროსი იყო ხემძღოდელი იყო თოფურიძეს, თუ არა ვცდები, რომ დიდი ხანია თავისი ქალიშვილი არ უნახავს და სთხოვდა, რომ გაანთავისუფლებინათ უფრო ადრე, რაც შეიძლება, იმიტომ დედაჩემი უკვე ხდებოდა 28 წელი უხდებოდა მის გადასახლებას მთლიანობაში და რასაკვირველია ეს წერილი მითონ განეხილეს, დედა და ბები ესრებოდა ამ განხილვას, მაგრამ არავით არის შედეგი ამან არ გამოიღო და ლიზიკო დარჩა იქ 56 წლამდე. მხოლოდ ხრუშჩოვის ოტეპელის შემდეგ ლიზიკო დაბრუნდა საქართველოში, დაბრუნდა აქ ძალიან შემართული, ძალიან ძლიერი, სხვათაშორის არ იყო დაცემული, წერდა ძალიან კარგად, ძალიან მეგობრობდა ლევან გოთუასთან და მრავალი მისი ნაწარმოები ლიზიკომ გადათარგმნა, წერდა თავის მოგონებებს და ერთ-ერთი მოგონება, რომელიც ახლა მე მაქვს და მე და ბატონმა ვახტანგ როდონაიამ აი ეს წიგნის სახით ჩამოვაყალიბეთ და ქვია 28 წელი გულაგში. სამშობლოში დაბრუნებულმა კი კვლავ ილია მართლისა და მამის ქაი ხოსრო ქავთარაძის გზა განაგრძო. გზა სამშობლოს სიყვარულისა და სხვებსაც მოძღვრად ეკცა. სწორედ მის სახლში დაიბადა მრავალი იდეა საქართველოს განთავისუფლებისა. სწორედ მის სახლში იგეგმებოდა ბოლშევიკების დაუნდობელი რეჟიმის საწინააღმდეგო მრავალი ქმედება 20 საუკუნის 80-იანი წლების ბოლოს. შედეგიც მიღწეული იქნა. თუმცა თავად ამას ვერ მოისწრო. იმიტომ რომ ლიზიკო გადაიცვალა 2 თებერვალს და პირველი აქცია ესე განთავისუფლების მოთხოვნით შედგა ერთი კვირის შემდეგ უნივერსიტეტის ეზოში და ძალიან ყველას გული წყდება, რომ ეს ამ თარიღს ლიზიკო ვერ მოესწრო. სხვათაშორის აქ ძალიან შემართული იყო და ჩვენ ოჯახში, სადაც ახლა ჩვენ ვზივართ, აქ მოდიოდნენ თამარ ჩხეიძე, კოსტავა, მერაბ კოსტავა და ბევრი. აი აქა და საერთოდ ძალიან შემართული იყო სიკვდილის ბოლო დღემდე, ორი
ინფარქტი გადაიტანა მეორე შემდეგ 83 წლის ასაკში გარდაიცვალა 88 წლის 2 თებერვალს ჩემი დედა. Ну, თავდადებული მისთვის არაფერი არ არსებობდა გარდა საქართველოს თავისუფლების ცნების გარდა. ესეთ ყველაფერს გასწირავდა, ოჯახსაც გასწირავდა. ჩემი ოჯახი ძალიან უყვარდა, ჩემი შვილები რასაკვირველი მას არც შვილი ყოლია არასოდეს და ძალიან უყვარდა ჩემი ქალვაჟი, მაგრამ ასეთი ფრაზა მითხრა, ესე იგი, ვთქვი, ხელი ჩაიქნია ჩემო ჯასე, თუ საქართველო არ იქნება თავისუფალი, მე არავინ არ მინდა, ასე მითხრა და მე ცოტა ავფეთქდი და უპასუხე რომ საქართველო ჩემი ოჯახიდან იწყება და ჩემი შვილებისაგან იწყება. ისეთი თავგანწირული ქალი იყო და ასეთი თავგადადებული იყო, როგორც მარო მაღაშვილი ამბობდა, რომ ყველაზე დიდი სიყვარული ეს არის სამშობლოს სიყვარული. ლიზიკოც ასეთი იყო. ილიას სახლის ანდერძით, მამისა და მამის სტუმრების გულში ჩარჩენილი გზნებით. დაკარგული მეგობრების სულში ჩაკირული რწმენით გამვლე და გავასრულე ჩემი ცხოვრების ყამილი გზები. შემინდოს მოძმემ, ჩემო ქვეყანამ და მომავალმა.